ხვალიდან ბათუმში ფუტსალის ტურნირი აჭარის თასის გათამაშება იწყება დღეს კენჭის ხრა გაიმართა სადაც გაირკვა მეტოქე გუნდები და თამაშების დრო ჩემპიონატში სახელმწიფო უწყებების უმაღლესი სასწავლებლების კერძო კომპანიებისა და რაიონების გუნდები ითამაშებენ თამაშები 10 დღის განმავლობაში ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის დარბაზში და ბათუმის სასპორტო კომპლექსში გაიმართება გამარჯვებულ გუნდებს პრიზები გადაეცემათ პირველ მეორე ადგილზე გასულები კი საქართველოს თასის გათამაშებაში იასპარესებენ აჭარის რეგიონალური ფუტსალის ასოციაცია იწყებს ფუტსალის ტურნირს აჭარის თასი 2014-2015 რომელშიც მონაწილეობას ღებულობს აჭარის რეგიონის 16 ფუტსალის გუნდი. არის ჩართული სახელმწიფო უწყებებიც, კერძო კომპანიებიც, ბანკები, უმაღლესი სასწავლებლები და რეგიონის გუნდები. პირველ მეორე ადგილოს ანუ მოიპოვებს საგზურს, ანუ უკვე საერთო მასშტაბურ საქართველოს თასის გათამაშებას. საქართველოს თასი ყოველწლიურად იმართება, მაგრამ ყოველწლიურად მასშტაბური ხდება, ჯერ ესეთი შემთხვევა არ ყოფილა, უკვე ძნელი შემთხვევა არის, რომ 56 გუნდი იღებს მონაწილეობას.